გამარჯობა, BMG-ის გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურსს, რომელსაც ბექა ბასიკაძე გაუძღვება ეკონომიკის ზრდის ტემპი შენელ და ივნისში საქართველოს ეკონომიკა 7.2%-ით გაიზარდა მაისში არსებული 11.6%-იანი ზრდის შემდეგ. საქსტატის მონაცემებით 2022 წლის პირველი 6 თვის საშუალო მაჩვენებელი 10.5%-ით განისაზღვრა შენელებულია მსხვილსაწარმოთა ბრუმის ზრდის მაჩვენებელიც, რამაც ივნისში 20%-ში შეადგინა მაისის 25%-იანი ზრდის შემდეგ. მთლიანობაში დღეგრის გადამხდელი საწარმოების ბრუნვა ივნისში 11.1 მილიარდი ლარი იყო. Რომ სექტორებში შენარჩუნდა ზრდა და სადგოქმება, საქსტატის ხელმძღვანელი გოგიტა თოდრაძე გვირდება პირდაპირ ეთერში. ბატონო გოგიტა, მოგესალმებით. Მადლობა თქვენი დროისთვის. Პირველ რიგში მოდით ზრდის ტემპის შენელებაზე კითხავთ, რა ამ გამოიწვია ზრდის ტემპის შენელება ივნისის თვეში. Მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. Დიდი მადლობა მოწვევისთვის. Უნდა აღინიშნოს, რომ გამოიკვეთა რამდენიმე დარგი, სადაც შემცირების ტენდენცია ვლინდებოდა. Ეს არის უპირველეს ყოვლისა დამამუშავებელი მრეწველობა და მშენებლობა. Დამამუშავებელი მრეწველობის სექტორში შემცირების ტენდენცია ძირითადად დაკავშირებული იყო რასაკვირველია მეტალურგიულ მრეწველობასთან, ასევე მინერალური წყლების წარმოების მოცულობის შემცირებასთან. Ისიც მოგეხსენებათ, რომ დაახლოებით 70% არის შემცირებული ივნისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ფეროსილიკო მანგანუმის ექსპორტი. Და ფასებით შემცირებულია და მოთხოვნად ბაზარს. Და მინერალური წყლების ექსპორტიც შემცირდა დაახლოებით 73%. დიახ. Თუმცა ეს ორი ძირითადი მიმართულება იყო აღსანიშნავი. Მშენებლობის სექტორში, ნუ შარშან შესაბამის პერიოდში შედარებით მეტი მოცულობის სამუშაოები განხორციელდა სამოქალაქო მშენებლობის მიმართულებით და სწორედ ამ მიმართულებასთან არის დაკავშირებული ეს შემცირება. Ეს არის ძირითადად გზების, ხიდების, ავტობანების და გვირაბების მშენებლობა. Ხო, მეორე მხრივ სამშენებლო ნებართვებზეც გამოსცა საქსტატის საქსტატმა მონაცემები, სადაც საკმაოდ მაღალი ზრდა იყო წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. Სულ გაიცა იანვარ-ივნისში 5096 ნებართვა. დიახ, და ეს შეიძლება ითქვას, რომ ამ სექტორში შედარებით გარკვეული ოპტიმიზმის საფუძველს გვაძლევს. დაახლოებით 15-16% არის გაზრდილი 21 წლის 6 თვესთან შედარებით ნებართვები, 7-8% არის ნებართვებზე გაცემული ფართობი და 3.5% იყოს და ასევე ექსპლუატაციაში მიღებული ობიექტების რაოდენობის დაახლოებით 1200-მდე ობიექტი იქნა მიღებული. ეს მაჩვენებლები ალბათ მომავალ კვარტლებში უფრო აისახება. Დიახ, და ისიც აღსანიშნავია, რომ გაზრდილია მაგალითად სამშენებლო მასალების იმპორტი და ასევე ცემენტის და კლინკერის იმპორტი, რაც გახლავთ ნედლეული სამშენებლო საქმიანობისთვის. Საშუალო მაჩვენებელის არის 10.2%. სად დაფიქსირდა, სად ნარჩუნდება ზრდა 2022 წლის ივნისში? Ესე იგი, ყველაზე დიდი კონტრიბუტორი გახდათ ტრანსპორტის და დასაწყობების სექტორი. Აქ აღსანიშნავია ძირითადად საჰაერო ტრანსპორტის ფუნქციონირება და მასთან დაკავშირებული მომსახურება, ასევე სახმელეთო ტრანსპორტი, თუმცა ძირითადად ტვირთის გადაზიდვის მიმართულება. Და არა ტრანზიტული, ტრანზიტული შედის. Არა ტრანზიტული არა, ამ შემთხვევაში ტვირთის გადაზიდვა და ისიც მოგიხსენებათ, რომ ეს გარკვეულწილად ტრანსპორტის და დასაწყობების სექტორი დაკავშირებულია საგარეო ვაჭრობასთანაც და იმ ზდის პარალელურად ექსპორტის და იმპორტის ზდის პარალელურად, სადღაც 35-36%-იანი ზრდა ჰქონდა, აქაც შეინიშნებოდა ტვირთის სატრანსპორტო დამუშავების და დასაწყობების მიმართულებით ზრდის ტენდენციები. Გარდა ამისა, სასტუმროების და რესტორნების სექტორში იყო ზრდა, რაც დაკავშირებულია ბუნებრივია საერთაშორისო ვიზიტორების ვერ განხორციელებული ვიზიტების რაოდენობის დასთან, დაახლოებით 2.6-ჯერ გაიზარდა. Უძრავი ქონება შემცირებული, ხო? Უძრავი ქონების ტრანზაქციები დროსდება. რამ გამოიწვია ეს შემცირება? გარდა მშენებლობისა. Მთავარი კონტრიბუტორი არ გახლდათ ეს, როგორც აღნიშნე, დამამუშავებელი მრეწველობა და მშენებლობა იყო, თუმცა აქ გარკვეული ტიპის მომსახურების მოცულობა არის შემცირებული, რაც დაკავშირებული იყო უძრავი ქონების ყიდვასთან და გაქირავებასთან. ფასები გაზრდილია, მაგრამ მომსახურების მოცულობა შემცირებულია, თუნდაც ფასების გამო ალბათ. მეორე კვარტლის საშუალო ზრდის მაჩვენებელი რა არის? 7.2% გამოვიდა. Ეს წინაცარია. 14.9 იყო პირველი კვარტალში. დიახ, და აქედან გამომდინარე გახლავთ 10.9 ეს 6 თვის საშუალო ზრდის მაჩვენებელი. პროგნოზების ნაწილში ეკონომიკური ზრდის კუთხით რა პროგნოზები შეიძლება გაკეთდეს? მით უმეტეს საქსტატი
amonacemis sub mugmin regimshi amushobs. Chven ratkomado amushoet, magram es uge chvens kompetentsiat sdeba mogesenebat chven gvaqs garkveuli ase vtkvat shida monakhazi, magram es chveni kompetentsia namdvilat ar aris da prognozebs ar vaketebs da arts vakveqnebt am mimartulebit. Mamasan dagavshebit garkveuli Mosazrva și Eva Sakatos Pinaste s-a mai instrumentat pentru zodul. Madloba, Gogita Todradze, Saksatis Hamzoneli, Ocean Istomari, Madloba, Mosazrva, Nebistuis, Ati Intelihutim, Ete di procentiaris, Economicis Zrdis, Sašuolo Mačenebeli, Orecot Stauritskis, Orikuartis, Monacene, Bitganog, Zobseter, Svateme, Bit Sakatos, Eronuli Banki, da finansul institute, Bisrulod Mokmede, Berusetis, Cina, Amdik, da se boli finansuri sancție, Bisesa Bamisat, Amista Obazi, Arnishnuli, Americi, Șerte, Unistate, Bisahum, Civo, Departament, Isa. Investiții climatice să reboreze 2023 în angarii și să dați să acarte o zețari sau bari să arte și ori să opine sur sancții eptan și să vă misoba sistematic urat mulțum de bapine sur institute bisa adgălză inspectire bistros. Agniș nu e să acum țipă departamentii în angarii. Საქართველოს და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი სკელი დეგნანის განცხადებით ქვეყნის ბუნებრივი პარტნიორებისგან დაშორება მხოლოდ ვიწრო ინტერესებს ემსახურება და არა ქართველ ხალხს. ამის შესახებ დიპლომატმა ამერიკის ხმისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. საქართველოს არ ყავს შეერთებულ შტატებზე დიდი მეგობარი განაცხადა დეგნანმა. ელჩი აღნიშნავს, რომ საქართველომ ამერიკის შეერთებული შტატებისგან პარტნიორობის პერიოდში მხოლოდ ფინანსური სახით 6 მილიარდ დოლარზე მეტი დახმარება მიიღო. Ართულია იმის გაგება თუ რატომ არის ზოგიერთი პოლიტიკოსი ასე მონდომებული დაყოს საქართველოს და მისი მოკავშირეები ასეთ დროს. საქართველოს არ ყავს შეერთებულ შტატებზე დიდი მეგობარი. ჩვენ საქართველოს წარმატების მიმართ ერთგულებას ვინარჩუნებთ და ვაგრძელებთ ქართულ ხალხთან მუშაობას ჩვენი საერთო მიზნის მიღწევაში დასახმარებლად, რაც არის უფრო მშვიდობიანი, აყვავებული და დემოკრატიული საქართველო. Soplios udidesi criptobirža Binance საქართველოში რეგიონალური ოფისის გახსნას განიხილავს, მაგრამ ამისთვის შესაბამის საკანონმდებლო ბაზის ჩამოყალიბებას ელოდება. ამის შესახებ Binance-ის რეგიონალურმა დირექტორმა ვლადიმერ სმერინსკმა BMG-სთან საუბრისას განაცხადა. სმერინსკი საქართველოში კრიპტობირჟის მიერ ორგანიზებული პირველი ოფიციალური შეხვედრის ფარგლებში იმყოფება. შეხვედრაზე, რომელიც გუშინ გაიმართა, Binance-ის აღმასრულებელი მენეჯერები და კრიპტოტექნოლოგიებით დაინტერესებული ადამიანები ესწრებოდნენ და იღებდნენ მონაწილეობას. დღეს საქართველოში კრიპტოკომუნასთან Binance-ის პირველ ოფიციალურ შეხვედრას მართავთ. ამ ღონისძიებას ჩვენი გუნდიც ესწრება. სურს დამწრე ადამიანებს მოუყვეთ ინდუსტრიაში და ჩვენს კომპანიაში არსებული სიახლეების შესახებ. როგორც იცით, Binance ინდუსტრიის უდიდესი მოთამაშია, რომელიც ასევე მსოფლიოს უდიდეს კრიპტოეკოსისტემას ფლობს. სურს ქართულ კომუნას სულ უფრო და უფრო მეტი პროდუქტი გავაცნოთ და მომავალში გაცილებით მეტი ასეთი ტიპის შეხვედრა ჩავატაროთ. ჩვენი მთავარი მიზანი უკავშირის მიღებაა. Kutaisi საერთაშორისო აეროპორტში duty free ობიექტის მოწყობის მიზნით გამართულ აუქციონს შეპს ATU Georgia-მ გამოიმარჯვა. ხელშეკრულების ვადა 7 წლით განისაზღვრა. წლის ბოლომდე Kutaisi საერთაშორისო აეროპორტის გაფრენის დარბაზში ორი განსხვავებული კონცეფციის თავისუფალი ვაჭრობის ან duty free სივრცე მოეწყობა, სადაც მგზავრებს სხვადასხვა ბრენდის პროდუქციის ყიდვა შეეძლებათ. ინფორმაციისთვის, ATU duty free მომსახურება 7 ქვეყნის 21 აეროპორტში და ერთ საკრუიზო პორტში სთავაზობს. კომპანია ფლობს 100-ზე მეტ მაღაზიას, მათ შორის 20 პრემიუმ ბრენდის მაღაზია სტამბოლის აეროპორტში. ასევე სთავაზობს duty free მომსახურებას მაკედონიის, ლატვიის, თურქეთის და საუდის არაბეთის აეროპორტებში. საავტომობილო გზების დეპარტამენტმა საფრანგეთის საერთაშორისო არბიტრაჟში 3 დავა მოიგო. დავები წარმოებდა ავტობანის შემადგენელი სამტრედია გრიგოლეთის პირველი და მესამე მონაკვეთების და ზემო სიაური ჩუმათელეთის მონაკვეთის მშენებელ კომპანიებთან. საავტომობილო გზების დეპარტამენტმა კონტრაქტორ კომპანიებთან ხელშეკრულებები ნაკისრი ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო შეწყვიტა და დავა მათგან მიყენებული ზიანის ანაზღაურების მიზნით დაიწყო. არბიტრაჟმა ზიანის ანაზღაურების მიზნით სამივე საარბიტრაჟო დავის ფარგლებში დაახლოებით 187 მილიონი ლარი მიეკუთვნა უწყებას. გზების დეპარტამენტის მონაცემით 2018-2022 წლებში მათ მიერ საერთაშორისო კომპანიებთან სახელშეკრულებო ურთიერთობის შეწყვეტის შემდეგ არბიტრაჟის მიერ მიკუთვნებული და პასუხისმგებლობის ზომების გამოყენებით ამოღებული თანხების ჯამური რაოდენობა დაახლოებით 311 მილიონ ლარს შეადგენს.
Regiunii arsebului vitare bizgatuale sine bit rusetis gaulit Europis mimartul ebit uirt prunu a pacto briuat și auz lebeli iahta ce în cursul este procesi maximal durat sargebliani maximal durat martiu gau hadodam am procesi actiura ceau tot sa cartolo am și zgheb turcheti sagare o sa acpeta ministrăm meulut ca ușo glum ganat schata sa cartolo sagare o sa acpeta ministrăm și hodris și mdec ca ușo glum agnișnarom șuazis mimartul ebit uirt prunu și sahmele to gada zidobis mecanismis ga actiura bista ca un jube sebis gzebis ganhilus tuis u ahulez period și tașkentši șehodra ga imartiba Celis pirul nahevor și sacartul recordului raudin obistrailer magada cueta pina sta sa ministru smonat sa emit cuehnis teritoriu uret uras schrata sma trailer magada cueta rat țina cel fan ședere vitor musa tertmetia ta sit metia. Este nici nu strum cuehanes ca old gura data sa sor musta ce meti traileri cueta jam și ianuarie în niși buget ma tranzitul turte viden. Vor musta erti milion schrasia ta silari și emusa oali mi igor eta sot sterti celis gan maloba și sacartul sfere pnițu sama sot storia ta sma trailer mai sargebula sa idenat sa buget și sa musta exi milion otcasia ta Silaris, gzat sarge blobis gada sa hadi șevida. Oțiunii sidan sa cartoși gaizer da gzat sarge blobis sa pasurit, ce de gador este sot staur cel sa arta șeriu sa tranzitis, ce mu sa valiot mut stat milion la ram de unde gaizer dos. Sakmis kursi amidas rulebulia, ma dobă curat revistui stahodis.